როცა არაგველებზე ვსაუბრობ, ეს არაგველები არა მაქვს მხედველობაში. ხო, მთელი საქართველო მე არაგველებად მიმაჩნია. ის მაგალითი სამშობლო სიყვარულის მაგალითი და მასალებს. არაგველებო სამშობლო გეძებთ. გეძებთ და ფიქრმა შობილი შეთრთილა. რად ზუმან მთები სამშობლოს მკერდზე უფლის ცრემლებად ჩამოგვემთილნი. არაგველებო სამშობლო მტკივა წამლად დამადეთ სამშობლოს წლულებს. მძიმე სენი სჭირს სამყაროს მთლიანს და შფოთვარია მსოფლიო სული. არაგველებო რად გვინდა სისხლი თუ არ ბორგავს და შიშმა დანისლა, თუ არ იქნება სამშობლო ღირსი რომ საქართველოდ ვიქცეთ წანისთან. არაგველებო მოვკივი ქარებს და მყუდრებას ვურღვევ სასულეთს. არაგველებო გაშალეთ მთვარე და ჩემს ქვეყანას ხრებზე დაახურეთ. არაგველებო მამული მტკივა, მამული უფლის მუხლთა სასვენი. არაგველებო ამინთეთ დილა და ჩემი ქვეყნის ზეცა გახსენით. არაგველებო ვინ იწევს მყინვარს, გონება ვერის სიფრთხილე გმართებს. არაგველებო სამშობლოს ტკივა, სამშობლოს ტკივა ღვთისმშობლის სანთელს.